წარმოებით მეგობრებო და ვაგზელებთ TikTok-ის პროექტის საწყობას და სწავლობთ ის კინო ბოლო ვიდეო, იმიტომ რომ თითქმის დავასრულეთ. New Game-ს როცა ვიწყებთ, შესაბამისი X-Turn-ი ეწერება ზემოთ. X-ზე დაჭერის დროს იცვლება, ტრიალდება ჰოვერებიც გვაქვს. იცვლება, როდესაც X დავაწყოთ Turn-ი გადაცემაზე და ჰოვერებიც ტრიალდება, ესენიც გავაკეთეთ უკვე და როცა თქვათ X-ზე ავიჭრეთ და წავაგეთ ფიცერს, წავაგეთ და 0 კმ მოიგო რაუნდი და პირიქითაც ხდება. როცა თქვათ 0 X-ს ავირჩევთ და დაიწყებთ თუ მოიგეთ ვიცერს რომ მოიგეთ და 0 კი გქონდა ამ შემთხვევაში არჩევ. ქულებიც იმატებს, როცა 0 კი მოიგეთ, როცა X-ი მოიგებს უკვე გავაკეთეთ და ახლა დახვიჩა მარტო რომ თაიზე შევამოწოთ ფერეროდის არის, ასევე მინდა მოგებიან კომბინაცია ეს X-ი დიაგონალი რაც არის. აი ესეთი ის კონდეს, აი ესეთი ის კონდეს უკან. და ეს გავაკეთოთ. ეს უნდა გავაკეთოთ, ასევე უნდა დავამუშავოთ ეს ხილაკები, ვიდრე next-ზე გადასვლის, ისე როგორც მოგება ტაგებაზე ასევე round tie-ზე. და რესტარტის გლაგი დაგვრჩება და ამით მოჩება დიდი ალბათობით. კომპიუტერის ლოგიკას მინიშნებს მოგცემთ რაღაცებს. ძალიან იმაზე დროს აღარ დავთხოვთ. თქვენ გეტყვით როგორ შეიძლება რომ გააკეთოთ. და ჩაუვლიათ ამუშავოთ. მოკლედ ახლა გავაგრძელოთ აქ პროექტში. პირველ რიგში გავაკეთოთ ის რომ მოგება წაგების დროს დიზაინში აი შეიცვალოს უკან. და ამისათვის თუ როდესაც ვიგებთ აქ ეს დავაკონსოლოთ პირველ რიგში check win და check x win. წესები და კომბინაციები უნდა ეწეროთ თამაში. მომგებიანი კომბინაციები რომელიც არის და გვეცოდნება რომელი ინდექსის ელემენტებს შეუცვალოთ background-ი და icon-ს source. Okay. კარგი, გადავიდეთ კონსოლში. Და დავიწყოთ თამაში. X-ი ავიჩიეთ. ნული კი ჩასვა, X-ი ჩასვა. კი ბატონ 0, 4 და 8 შესანიშნავია. ამ ბატონებში 0-ს, 4-ს და 8-ს უნდა შევუცვალოთ ბექგრაუნდი და X-ების ფერი უნდა შევუცვალოთ. აი ახლა აქ რომ ნახოთ. როდესაც იგებს. Check win X და win O. აჰა, კი ბატონო აქ არის. გასაგებია. და ლაიკონი. ოკეი. აქ პროცესი გამომაქ. მოდალი გამომაქ, მოგება წაგების. თვითონ სადაც ვაკეთებთ, იქ არის სორცული. გასაგებია. ამიტომ აქ დახვიჭდება ეგ რაც დავაკონსოლეთ. დაგჭირდება რომ ცალკე ფუნქცია დავწეროთ, რომელიც ამ მასივის მიხედვით შეამოწმებს და შესაბამის უჯრებს მიცემს ბექგრაუნდს და შიგნით colors. კარგი. ხო, ну აი create element image-ით გვაქვს. ამის შემთხვევაში. ამიტომ პიდაბლი ხილაკები დამისამთ რა მოკლედ. ხილაკები გვაქვს ჩვენ სულათში play buttons და იყოს წესით. იმიტომ რომ აქ როცა გვიწერება წესით play button-ებზე გვაქვს ის წილი რომ უჯრეს მიცეს და კლიკის ფუნქცია. მშვენიერი. ფუნქცია შექმნით და მოდი ზემოთ შექმნათ. On win x on win o. Winning style. Parametrat unda gadaitsits. Array. I anu kombinatsiebs array tvat 0-4 ro arats iqo, ro romeli ujebs sheutvalot. ფენსტილი და აქ შეგვიძლია პედავი დაწოთ ვიცით რომ 3 უჯიანი იქნება მაგრამ მომოაში თქვათ რომ თავიდან ავიცილოთ რომ 3-3-ზე TikTok-ს მაგრამ თქვათ 5-5-ზე რომ დაიწეროთ
ჯობია რომ ციკლი დაწეროთ ხოლმე ამ არაიზით და ყველა ელემენტს შევუწოდოთ ფერი. მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში რადგან ვიცით რომ სამი ელემენტია შეგვიძლია პირდაპირ არაიზ ინდექსები გამოიყენოთ ფერის შესაძლებლად, აი რას გულისხმობ ახლა გეტყვით. მაგალითად play buttons რომელიც არის ყველა უჯრა 9-ვე და აქ მაინტერესებს winning-ზე turns თუ წვლი. აჰა, არ წვლი. Returns ვაკეთებ მანამდე, ასე რომ თუ მოიგო, ეს არ შეიძლება. შესაბამისად, ამ დროს ისევ X-ი იქნება. ესე იგი, აქ უნდა შევამოწმოთ, რომ გავიგოთ რომელი ფერი მიცეთ background-ად. აქ უნდა შევამოწმოთ ისი ternary. If ternary sticks machine play button-ის array ნულიდან ყოფ ელემენტს background-ი დაგახდეთ CSS-ში გვექნება მაწერით ამის ფერი და ნახოთ ეს უნდა გახდეს. არა X-ი იგებს, მე მგონი არასწორი ფერი მოვთითეთ. X-ი თუ იგებს, ესეც ეს გახდება. Sky, okay. კი ბატონო, იგივეს გავაკეთებ დანარჩენული ვეღილებზე. შვენიერი და ამას გამოვიძახებთ. სადაც მომწვეთ მოგება წაგებაც. აბა ნახოთ თუ მუშაობს. აქ არის მიცა აშკარად. ოკეი, Unix style-ი. კი ბატონო, სწორად გვაქვს თენი და რაღაცები შედარება. ნახოთ ახლა რას დაგვიწერს. აა, იქ შედის. იქში ესე იგი. იგი აქ აქ რაღაცა პრობლემა. მე მგონი აქ ეს არ უნდა თულებრივი უნდა იყოს. ყველა დავწერე იდეას ვფიქრ. აა, background color-ian გავსი როდესაც ორციტყვიანი ული არი იქითერება camel case-ით. მართალია, ეს ნახოთ კი ბატონო, ერთადერთი ასტოქცია სურათებს შეიძლება შევწოლოთ ფერი. ეს უნდა გავაკეთოთ შემდეგ ნაირად. ტიტული ამ ბათონის შიგნით არსებულ first child ვიცა first element child-ს დოს უნდა გავუხატოთ სხვა, ანუ სურათი შევწოთ. მე მგონი ისეთი სურათი არა გვაქვს, იქ რო არის თავიდან ამასვით. ამიტომ კოპირება უნდა მოახდინოთ ამის. აქვე ჩავსვათ. ნუ ამას სახელი შევუცვალოთ. X icon win იყოს მოკლედ და აქ გავაკეთეთ ესეთ რაღაცას. Fields შევუცვლით ნანით, მე მგონი. და ნახოთ როგორ იქნება. თვითონ კოდში აქ დაგვჭირდებოდა ეს source is გახდეს. წერტილი დახლიხაზი 101 დახლიხაზი და სურათის სახელი, ანუ ფაილის სახელი. icon dire list dire bit და ფორმატი. აი ეს ვიცი.
ვიგი პორტი. Და ვნახოთ პირველ ელემენტს, ესე შეუცვლით უკვე. გავთიშოთ ეს აღარ მინდა x-ი. კი x-ი 0-ი კი აა მე გული პირველსაც შეუცვლი. აა first element chaid source-ი ეს 2 იყო. ოკეი, ვნახოთ ვიზუალურად თუ შეცვლა. აა შევიდეთ ელემენტებში. Nu a cui ar muni și n-au timp, asim într-o S bolondia. Se muta. Am uitat, am uitat, am uitat, am Play are ea, cu indata, pirveli elemente. Background are și intimidit să guac. Țării, mă gândeam, ferii, raperii ar mucătivs. Mi s-a mărtit cu armii uite, dar ați urat gata. Ara, sori, ai zis. Icon X, print, adilie, switch. Ibotonu. Fil, nan, mi-am gândit, raperii s-ar și ubat, toips. Nan, chiar nu dai, dacă nu ai fost, te sit. Background-ul era perițari egeti. Transparent iro chauzot, mă gândeam are mușoaps. Ah, imitor mșobilian ga amoixis martalia. Transparent isats logikulat ar gamoqadgeba. Chven gvinda ushurot amis feri ratsari. Ah, gadavdiot ak. Gadat 1 f 3 6 4 1. Chef redot. Aha, ok. Esquinda. Eu pot fi mis fili. Ah, tu le gauti și. Argia bai hlau na hot. David, cred că tamași. Chebatul, nu? Șețul la igivis, ca vagete tu brolut. Dar ce nu știți. First child element în ești nouă. Am element, primul șuil element. Și asta nu se trebuie șuil aici, se dați da. Etapil, îi mă simt un șoguțul ăla. Periul este first element child. Pacturat, periul șuil este trebuie șuil ca surati. Dar în surati sourcei șețul. Gavtishot, nakhot. Ki batono es uge mushkhs. Skorits gaizart. Ekhla kvchirdeba. Igive gavogetos, ratkomaunda LC-shi. Ogon ratkomaunda O hilaks. Shestamamsa tak uge. Tak kvchirdeba, megon es tvila gvak. Imitor, ăla variantă este ceva. Da, este jobiero, ca vidon, falke. Ori vegan roarță rot, și se rupă des. Da, și am de ghițat cum am da. Dar mă gândesc să urcă la trei, te-ai ghive cotis. Da, acum vreau să gadapțet, e ore feria, nu es. Dar unde s-a scoat? Nu lichiți mă ghive și s-au amis per smit. Și v-am mulțumit. Da, scoți nu lichiți, tamașii. A, nu lipsi armii, ce arată în voață? Argi și am avut un trah de băi flac. A, aru iți hrept. Funcție. Nu am zis că am zis că arată cum da. Că ta cu cine băi, se arată cum da, arim. Argi. Am uitat hot, tau, i-am țadut.
დავიწყოთ. გება ტონომ არა x-ები ჩასვა. ო, აქ ნულიკები გვინდა. შესაბამისად, x აი ეგონი. ამაზე ციგვე დაგჭირდება, იგივე უნდა გქონდეთ. ჩავსვათ და სახელი გადავუკეთოთ. აი გონ ოვი და რა თქმა უნდა ჯავასკრიპტში უკვე x-ები უნდა გადავაკეთოთ ნულიკებად. ხო, აი უკვე დაგვჭირდება ამის შინ შეტანა, იმიტომ რომ x-ზე და ნულიკზე ცალ-ცალკე უნდა მივწეთ ილები, ასე რომ არ გამოგვივიდა ამის ცალკე დატანა. ანუ აქ სამივე გან უნდა ჩავამატოთ ნულიკები. Da, nahot e chlaba. Se. Ia. Ok. Nu e chlai. Titoni ma sa gart spos. Koni ama sveri miak, nu? Eko. Background-ul ăsta de suratebs arsus. Arsus. Kargi. Sadot, rami amishi khvar ari kharvzi. Nu am să-l dau înapoi, trebuie să-l dau și mesul. Giva, nu stai te-ai ușa să-l dau, sunt grămadă, sunt limbi, sunt atier. Nu, oro dau de tare, nu șova. Nu, s-a dat video. Da, nu șovs. 5 hours later. Ну, ах, пери у нас ещё утро, там аж, так, ну, да. А как? Потом ещё я дам. Сейчас конда. А, киги у нас завод, и как? Да, ихла уже, десит. Икнема. Ki batonu, ugen ushaus. Shvenieri. Da ekhla gvinda ro is ori ghilaki aumushaot, rasats uteria next round-i da khuit. Nakhot. Sat gvak. Aha, modalshi ikneba ek tsit, avidet zemot. Modalchi. Istam, aha, ice clock, quit button da next round button. On click the akve mitset. Ja. Da next round funkcia. Uite, la tine, unde o la fel ca un lot, tau ce-ați scris, da, am ca o acrotă la asta, poate, da, ca mă ce nu trebuie meniul de la asta. O la fel, tau ce-ați scris, cu ce de OS, prin combinații și eu și alții. Ერთი გავხადოთ x-ი. მოდი თავიდან გავხადოთ CPU. Tn-ი x-ი ვიბადოთ. თავისთავად x-ს არ დავაცარიელოთ, o არ დავაცარიელოთ.
x kori gakhados 0 ta is kori gakhados 0 os kori gakhados 0 a ibatono es gasorda კარგი. Და უნდა გავაკეთოთ ბოარდი და გამოვაჩინოთ საწყისი რაც იყო გვერდი. ხო. ბოარდს გავაკეთოთ. Да. Board edit style edit display please. Homey, daily, display, display. Tau scută mașii. Fata nu. Nu, este uita modalii sunt acolo acrot. Modal scuia. Убрать модали. И вот оно. А как модали квия? А, сейчас я вам сад. Вот модаль. Edit style. Edit display. Полис нари. Да, амид. Nu, da, asta. Vertina de smoșuit, facturat, trevandeli. Ok, ia că niște ocean shows. Ce tot, nu, ce tot. Sunte sertarcegia. A, cuit, cu acarciuli, uita. Șenie, tabunda, tauit, rept. A, cori, canulebuli, arco, canulet. Este alna, da, putut. A, score, bișet, surat, un agavachit. Score elementi da y score elementi unda x score elementi mrtalia chavsot ak is nuls da igeve chavsot ratkomda is nuls da kube x Mușaus, și veni să mă gălitac ca o agetet, ac cu agălda este treabața, fiind să iar băiețăra, este să-ți există și foarte. Da, tan, cuitis puncția și ocmenit, da, mi-o abit, cuitis relax, anu am modalși. Casul este relax, da, să eu guac next round este relax, da, este cerat, da, guzer, da, ehla, da, ucet. Nu a că casul este relax și ăla pe care se tăiat, player este fix, tăiat, mod este CPU, tau din rațico, terni este fix, brundeba, free button ebi. Este fix, teba, x are est ca modis, tarieli, tarieli, o să tau et, corebi, nul deba, puhar sva crofta, homo sva cent, modali creba. Ton x elementis content text content da
სკოლი ელემენტებს გონდეთ და თაი ელემენტებს სკოლის ის იქნება. ეგეც სუბთავდება. Сейчас на ход скорзе тайт вот. Тайт, вот что тут. Конст. Тайт, фор, элемент. На ход тайт, როგორ გვაქვს გამოტანილი? А, всё. Если это чему тут тебе. Так, да, вот тайско. И вот оно, когда будет, чем дело включи, да, вот тут. Так, так, ну да, если тут на кого, кого ну. Next round რა შეიძლება? Next round იქა მოკვა. გჭირდება თითქმის ყველაფერი აქედან გარდა ამის დაბლა. Არა, ამის დაბლა. ეს იგივე მომხდეს next round-ზეც. Mart va fi marți canul leba. A, este tal nou. Deci am uitat. Dar este tal nou. Deci am uitat. Deci am uitat. Am uitat. Am uitat. Am uitat. ეს არ გვინდა. არც ის არ გვინდა. შესაძლოა ამის მაგივრად. მოიძახებთ ესეც. და შესრულდება. ეს უკვე გვორდებთ ამ სპეციფიკური კანონებად რაღაცები და ამიტომ არ გამოვიგეთ ყველა. შესაძლოა ესეც ახაც გამოიგენებთ. მაგრამ ესეთან ერთად არც ამის как робор гинда сарафери а ресети შემდეგ კი а დაგჭირდება მე მგონი მეტი არც აფერი а დაიწყოთ თამაში მოიგეთ ну модали у нас акрес там мне имбулиц არ არის რატო წერეთ вот и вот оно фактура серия сай тотали ჭირება დავიწყოთ. ხოთ. კარგი. რა თქმა უნდა ისე. დი აქ უწერი აშკარად ეს დაუნზე გადაიყვანე ამ გულს ანუ თავიდან უნდა დაიწყოს ყველაფრის გავლა მაგრამ რაღაცათო მის ფუნქცია ვაფშე არ სრულდება
თავიდან ვცადოთ. აჰა, ორქსი დაიწერა. რესეთი აგეთებს ერთ წყლის მოსვიდი, მოსვიდი, მოსვიდი. მოდელის გახრობა ხაც გვინდა. ამიტომ იქ შევიტანთ უბრალოდ და ამოვშლით ქვემოთ. მოკლედ, ამომუშავეთ ის, რომ როდესაც next round-ს ვაწყებით, იწყება თავიდან, მაგრამ ესენი არ არის გასუფთავებული. ამიტომ აქ გვჭირდება ესეთი რაღაცა. Start game-ი. კი ბატონო. აჰა. კი ბატონო. Start game უნდა გამოიწოს თავიდან. მთლიანად და აქვე უნდა გქონდეთ ფუნქცია, რომელიც გაწმინდა შიგნით სურათებს და ბექგრაუნდებს. კარგი. გამოჩავიდეთ. გამოიძახოთ. Start game-ი. Start game-ში მგონი ისეთი აფერი გვაქვს, რომ ის რაღაცები გაგვიფუჭოს, ამიტომ იყოს. და აქ მოდი გადავცეთ. და ეს ასე ვჭირდება ფუნქცია, რომელიც გასუფთავებს ლაუჯს. ფუნქცია clear board. Clear board. ა ფუნქციები თავისუფლად კონსტრუირებთ. Parent board const clear board-ი უთვის ერო ფუნქციას. და ეს გაგიწერეთ რაღაცას. მოიცა აქ ნახოთ სადღაც გვეწერება მსგავსი play buttons. კი ბატონო. Create click function-ი აქ თუ გვიწერია. მაშინ clear-ი არ დაგვჭირდება. იმაში უნდა დავწეროთ. Play buttons links. კი ბატონო. თავიდან გამიწეთ კლიკიც, რა თქმა უნდა, ამიტომ იგივე ფუნქციას რადგან ვიყენებთ აქ start games. Start game-ში იქნება სავარაუდოდ click function-ი, კი ბატონო. ამიტომ აქ დაგვჭირდება ესეთი რაღაცა. Create click function, სადაც hover-ებს ნიით, რატომ ხაც ალბათ მე რეკი ვაძლევთ. აქ გვჭირდება რომ შიგნით აიკონი, ასე ვთქვათ, შიგნით აიკონები მოხსნათ და ბექგრაუნდით ძველი დაუბრუნოთ. მომგებიანი კომბინაციებს რაც აქვთ ის რომ გავაკროთ. ამიტომ აქ დავწერთ event certainly target certainly style ერთი ბექგრაუნდი ი უდრის სუსტად იგივეს რასაც მომგებიან კომბინაციებში ვაკეთებდით იმის საპირისპირო რო გახდეს. ოკეი. წესი თაკვი და აი ეს ფერი. კი ბატონო. დაუბრუნდეთ აი ფერსუდრის და იმეთ target ერთი inner html-ი html-ი უდრის target string-ს და ის inner html-ი ესოით უნდა დავწეროთ და წესით ეს გაასუფთავებს რომ დავიწყოთ თამაშს. მოიგო თქვათ 0 გმა next-ს დავაწყებით
ეს უნდა გასუფთავებით, მაგრამ რაღაც რატომ არ გასუფთავ. Play buttons. კი ბატონო. ა, მომ კლიკზე კი არა. ა, ისევ დაიღოს ეს. ამიტომ აა აკა დავიტანთ და play button index-ს გამოვიყენებთ. აბა, ეხლა ვნახოთ. კი ბატონო, გასწრდა და თავიდან შეგვიძლია დაწყება. კიდე O მომოიგო next round-ი. ეხლა X მომოიგოს. X მომოიგო. დაამუშავდა. კი ბატონო. კი ბატონო, მუშავს. ეხლა ფრეზე უნდა გავაკეთოთ იგივე. აა და ამისთვის უბრალოდ აა ესენი ავკეთოთ, რომ უკეთესად დავინახოთ რაღაცეები. Next round-ზე console log-ი აღარ გვაქვს. შენიერი, მოგლით მუშაობს შენი ფუნქცია. სწავკეცოთ ესეც. აღარ დაგჭირდება ვინინგი. ოკეი, შენიერი. აა HTML-ში სადაც მოდალი გვაქვს. ეს მოდალი დავაკოპიროთ და შექმნით იგივე. Ну, რა თქმა უნდა, აქ რადგან სტილები მოდალზე გვიწერია. ოკეი, მოიცავ ნახოთ. მოდალი მოდალ ფუქსი. კი ბატონო, რადგან სტილები ასე გვიწერია. აა მაშინ აა ამას დავაკოთ მოდალ. თაი ID-ს და ზუსტად იგივე გვინდა. ანუ ჯერ მოდი ეს გავაკეთოთ. ეს you lost არ იქნება. ესეც არ იქნება. აქ როგორ არის წარწერა ვნახოთ. როდესაც პრინტ ავდება. შევამოწმოთ. Round tie. დამოუკეთეთ ეს წერილი, ჩავცვათ. კი ბატონო. მომკლიკებს ეს იგივე იქნება, quit the next round-ია. გამოსვლა და შემდეგი რაუნდის დაწყება. დანარჩენი რაფერი არ არის. ეხლა უბრალოდ გვჭირდება რომ ამის სტილები დავწეროთ აქ და მოდალზე სად გვიწერია, აქ ჩავუმატეთ. იმეს და დიდი თაის და იგივეს გადავაკოპირებთ მეორე მოდალისთვის. ოფს. და აქ შეგავუმჩეთ გამოვა ესეთი რამ. აა მოდალ რესტარტი. და აქ სტილები იგივე იქნება დაუტოვებ, მაგრამ წარწერებია შიგნი სხვა ამ ღილაკებზე. პირველ რიგში ეს წამოვიღოთ, ეს წარწერა. კოპი. კი ბატონო. და აქ უნდა იყოს ეს წარწერა. Restart game-ი, რომელიც უფრო დახურავს ამ იმას. ამას დავარქვათ. Close. ანუ მოდალის დახურვა და მეორე ღილაკს აქ წარწერა restart-ი. და ნუ ამას ერქმა, რა თქმა უნდა, restart-ის ფუნქცია. Restart. კი ბატონო. ეხლა ეს რომ ნახოთ ვიზუალურად, რომ სწორად გამოდის, დავიჭიროთ ეს ელემენტი ორივე. აი ეს დავაკოპიროთ და
დავსვათ ორჯერ. ამას დავაქვათ. მოდალ. აი. მოდალ. და ახ შესამჩნევად. დავუწეროთ, რაც დავარქვით. აი დები. შესაბამისად, რაც აქ მივეცით, მაგალითად ეს აუკეცოთ, ესეც აუკეცოთ არ გვინდა. Restart-ის მოდელს რაც მივეცით, ღილაკზე დაჭერის დროს restart function და close. ეს საერთოდ ეს მოდელი უნდა გამოჩნდეს. Restart-ის ღილაკზე დაჭერის დროს და ნახოთ აქ header-ში უნდა კონდეს კი ბატონო, კონკლიკი open restart model. Კი ბატონო. Წავიღოთ შექმნათ ეს ფუნქცია. Დავწვათ. Და აქ დავუწეროთ model restart style და display დავხატოთ. Კი ბატონო. თავიდანვე რა თქვა? Flex-ში აქ display ნანახს. Okay, ეს ასე არ უნდა იყოს. Цоგვაკლი. ეს absolut. ესე შეუკ და სტივიფული კონი. მაგრამ მაინც შანს. ოკეი, რაღაცა ორი. ნახოთ. აა, open restart. Вообще, ხო, სწორად მივიწეს, მაგრამ. აა, აქ არ გამიმატებია მესამე მოდალი. და რესტარტი. დავნახოთ ახლა კი ბატონო. დავიწყეთ თამაში, მოგვიგდეს მაშინვე. No cancel-ით უნდა დავხუროთ ეს რესტარტით, უნდა გავანულოთ ყველაფერი და გადავიდეთ, ნუ ამ გვერდზე უნდა დავჭერთ, მაგრამ ქულები განულდეს და ყველაფერი განულდეს. Okay, ამიტომ აქ როგორც მივეცით, ეს აუკეცოთ ისევე ისე როგორც ესეც. Close it უბრალოდ დავხვდავთ და დავაკეთოთ const close interest. და ისე ნანს გავაკეთებთ მოდალზე სტილებს და ნუ აქ მარტივად უბრალოდ და დავიწყეთ თამაშა, მოაგდებს და ნოუთი უნდა გაითიშოს. Okay. კარგი. Restart button. კი ბატონო. ორია. გაიჩიოს. კი, აქ ვაფშე არ შემოდის. საინტერესო. აა, და სერვერი ყარ. ანდელი სორი. ვიწყოთ. არა, და სერვერი როფლ. დავწეროთ კონსოლი. მაშინ შევხედოთ. That is works. Down, what?
Окей. აქ ვაფშე არ შემოდის. ეს ერთ ფუნქციონი აქ შემოდის, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. აურია. ოფენი თუ იშლება, ესეც უნდა იშლებოდეს. ნუ რესტარტ გეიმი ამ ფეში არ უნდა იყოს, მაგრამ ეგ არ აუშავს. არ არის ახლა პრობლემა. ბატონო ინკლუზი აქვს მიბმული close close ფუნქციონს უწერია. აი close დეტალიტო არ გქოთ. ახლა იმუშავა close-ზე ქონდა პრობლემა რატომაც. კარგი. არა უშავს. დავასეიოთ. თავარი ამუშავებს. No cancel გამოდის. Yes restart it. უნდა მოხდეს ყველაფერი და თან განვლდეს ქულები. ანუ next round-ს რაც ხდება? Reset-ი, start game-ი და quit-ი რაც ხდება? ეგეც ყველაფერი გარდა იმისა, რომ ეს არ უნდა მოხდეს. ოკეი. გავაკეთოთ restart function-ი. ვუყურებთ ეგრის restart function-ი აქ მოკლედ. გადმოვიდათ ამას. და პლუს იქნება ესეც, ესეც, ესეც. ველაფერი აბსოლუტურად. აქ კონტენტი გვაკლია ჩვარად. ისე როგორც აქაც. ტექსტ კონტენტი. და რესტარტის შემდეგ ეს გავახროთ, იგივე ზე უნდა დავრჩეთ უბრალოდ. ველაფერი ხდება როგორც გასულაში, ოღონდ იმ განსხვავებით რომ არ გავდივართ. დაჩი ფუნქციონალები იქნება იქ დავაჭრეთ აქ. ჯერ მოდი მოვაგებიოთ ვინმეს. next round-ი. next round-ი, next round-ი. next round-ი. კლავ ის მოიგო. next round-ი დავიწყე თამაში და უძებ რომ მომდის. და რესტარტება, ყველაფერი უნდა დარესტარტდეს და თან ისიც გაქრეს, თქმა უნდა. ამიტომ მოსაც გადავიტანთ. შვენიერი დავიწყებთ. next round-ი და რო დავაჭრეთ restarts, ვიწყებთ თავიდან იგივე იმეებით. შვენიერი. Okay. ვა, ქვი დავაწვით. ყველაფერი ნულდება და თავიდან ვიწყებთ. შვენიერია, მოგლით ეს მუშაობს რესტარტზე. ერთ-ერთი ახლა უნდა შევმოწმოთ, რომ მთავრდება. იგივე მოდული რაც გვაქვს. ამას აუგეცებ და აღვჭდება, ეს იგივეა და იმუშავებს. ქუით და next round-ი აქაც იგივეა, უბრალოდ როდის გამოვაშვით ეს მოდალი, ეგ უნდა გავაკეთოთ. CSS-ში უკვე გვაქვს გაკეთებული, JavaScript-ში უკვე დაჭერილი გვაქვს. მოკლედ აქ ხდება ესეთი რაღაც. ეს ფრიანტ აუკეთოთ, აღარ დაგვჭირდება. Phoenix or argvinta create click function. სადაც ვამოწმებთ x2-ის აი construct ქმნის რაღაცას და append-ით ვამატებთ და push-out და ვამოწმებთ მოიქოთ და ასე შემდეგ. ასევე თუ x-ი იწყებს თამაშს, იცოდეთ რომ ბოლოს კლას x-ი აკეთებს, იმიტომ რომ 9 უჯრა არის, 5 4-ზე ნაწილდება, რადგან პირველი x-ი იწყებს 5 ანუ 4-ს გააკეთებენ, ბოლო მე-9-ს ისევ x-ი ჩასწოთ, ამიტომ x-ში შეგვიძლია ეგ გავაკეთოთ, ვიდრე ფრეზე შემოწმოთ. და მარტივად აქ
გავაკეთებთ ისევ მეორე if if x array length უდრის 5, ანუ 5 ჯერ ჩასვა x-ი, ანუ შესაძლოა ნულიკები ჩასებულია და ვინი არ მოხდა, იმიტომ რომ აქ თუ if შემოვიდა ბოლო მეხუთედაც რომ მოიგოს, აქ აღარ მოვა, იმიტომ რომ return-ი გააჩერებს. Tu შეივსო 5 ჯერ, არც ten-ი არ გადავიდეს არაფერი. Დაძროს პირდაპირ თაის გამოტანა. Ანუ modal thai edit thai edili display reflex და thai score-ი უნდა გავზარდოთ. შესაბამისად და ჩავწეროთ დაბლაც. Data score-ი უნდა გამოჩნდეს ვიზუალურად. Thai score ევლუცი და ვიზუალურად ეს ჩანს thai score ელემენტი. კი ბატონო, thai score ელემენტი. Okay, და ჩავწოთ ამას და ამით მოჩება ჩვენი ძირითადი თამაშის ლოგიკა. Edit contenti მოდრის thai scores. Ნახოთ. Ну, садот спалом чоусви. А как там? А куда чоусви? Карги, давайцот. Чевоусет, чевоусет. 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 Там тоже допри. Ну, есть аркреба, next round-ზე. Okay, next round-ს დავწებით, იქ tight უნდა გავაკროთ. Next round-ი ნახოთ. Reset და start game-ი, მაშინ reset-ი ნახოთ. Reset-ში კი ბატონო, აქ tight მოდალიც უნდა გავაკროთ. არ ვიცით რომელი მოდალია, მოგებადაგების მოდალია. ამუშლი თუ ჩაოლებივი მოდალი, tight-ის. Press მოდალია. Დავიწყებთ. Okay. Next round-ი შეიძლება დაიწყო. კი ბატონო. ხუთი შეიძლება მოშოვს. ეს არის ზულ, მოგლეთ. ვინ შევა სასმოგზემთ კომპიუტერის თამაში რააწყოთ. აქ როდესაც თქვა თამაში იწყება და რეალურად დანარჩენი იგივეა კლიკ ფანქშენების გარდა, მარტო კლიკ ფანქშენში აქ საქმე. როდესაც ცვლებს ვაკეთებთ, ესე თქვა set timer-ით შექმნით რაღაცა ნახევარ წამში, რომ კომპიუტერმა თავისით გააკეთოს ცვლა. იმის მაგალითად, რომ პლეიერმა თვითონ აიჩიო. Და ეს პრინციპი იქნება მთლიანად იგივეს გავაკეთეთ, მაგრამ აქ არის ერთი გასათვალისწინებელი, რომ ბაგი რო არ კონდეს იმ 0.5 ამის განმავლობაში სიტყვაზე, იუზერმა რო რამეს არ დააკლიკოს, უნდა იყოს გათიშული ეს კლიკები. ანუ აქ if-ში, როდესაც ჩვენ აქ თქვათ არ ვამოწეთ არაფერს და უბრალოდ ten-ივისა და ასე შვებით, მოგვიწევს სამის ცალკე გატანა, ესე თქვათ, ფუნქცია და უნდა შევამოწმოთ თუ თქვათ მოდი უდრის players machine esseni mushaobdes es ifebi aikrats gvizeria tu tvkat modi arudris players anu udris nu amis garet imito khoverebs mitset tu araras mitset vobshe mshloba arak imito akisat chiatrialebs komputeris tvitrus khoverebs azri ar ikneba mais komputeri gaketebs tvlas shesamisat meure modi rotsa ikneba es tveni modi rotsa ikneba cpu rotsa darcheva da playersi ar gadava ik uge rotsa shevamotnet ik gavagetet eget rames ro თუ მოდი CPU არის მაშინ და players x-ი აქ არჩეული, ჩოლებივად x-ით დაიწყებს პლეიერი თამაში, მაგრამ როგორც ისრა გადავა 0x-ზე, იქ უკვე players გაუთიშავთ, ანუ შევამოწმებთ, ბულიანი გვექნება კომპიუტერის ფლა არის თუ არ არის. რომელსაც კომპიუტერის ფლის გადასვლის დროს true-ს გავხდით. შესაბამისად, როდესაც ეს ბულიანი true იქნება, user-ის დაკლიკვის ფუნქცია გაითიშება, აქ შემოწმოს დავამატებთ, რომ აი user-ის დაკლიკვა შეუძლია თუ ეს ვლადი არის ფორსი, ანუ
კომპიუტერისთვის არა. როდესაც ის ნახევარი წამი გაივლის, იმის შემდეგ შეგვიძლია იმ ტაიმერის ფუნქციაში გარდაიმისავროთ რანდომულად სადმე ჩასვას სიტყვაზე, ან თუნდაც საუკეთესო გააკეთოს კომპიუტერმა, ასევე დავწერთ, რომ კომპიუტერისთვის ისე ფორცი გახდეს და შესაბამისად იუზერ შეიძლება დაკლიკება შემდეგ უჯის ასარჩევად. ანუ ეს უნდა გავიტანოთ ცალკე, ახლა მე რა თქმა უნდა აქ მოდს არ ვამოწმე, ფაქტურად აქ შევიგენებ და ეს იფერსე გვექნება უბრალოდ ცალკე გასატანი მარტო იფერსი. ეს ჰოვერების ეფექტი და ისინი სერტაფეში არ შეგუშლის ხელს. და ნუ ეს იგივე იქნება იმენ ტარგეტი და რაღაცა დაკლიკვის გარეშეც რანდომულად რომელსაც აიჩევს სადუჯაში ჩაწერს იმის ონკლიკს გავხდით ნარს სიტყვაზე იუზერს იგივე უჯას ვერ დააკლიკოს. ძალიან მარტივია ფაქტურად ამ ლოგიკაზე კით გადაწყობა კომპიუტერს. უბრალოდ ივში უნდა შევამოწმოთ კომპიუტერის ვლა არის თუ არ არის, რომ თქვენ დაკლიკვის უფლება ჰქონდეს. დანარჩენი აბსოლუტურად იგივე. რანდომულად ჩასვლას კომპიუტერის სადღაც და თან გადამოწდება მოგებები, წაგებები, იგივე ფუნქციები გამოგვადგება, იგივე გამოგვადგება აფენდები, ფუში, ვინინგის შემოწმება, ეს ყველაფერი გამოგვადგება ერთადერთი დაკლიკვის მაგივრად რანდომულად ჩაწერს კომპიუტერის სადმე შიგნით და იმ რანდომულად არჩევაში ეს კლიკი კი არ იქნება. თქვათ, თუ ჩვენი ისვლა X-ი არის და დავაკლიკეთ, ამის შემდეგ ესეს მაგივრად პირდაპირ გავუშვით კომპიუტერის ვლას. თუ X-ი არ გვაქვს ქართული, იგივეს გავაკეთებთ ნულიკის შემთხვევაში. და ესე გაგრძელდება მოკლედ. თუ კითხვა იქნება თამასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ კომენტარში, ვიდეოს კომენტარში დაწეროთ. მადლობა ყურადღებისათვის. დროებით.